რაც არის ციხე, ეგ არის და ვუყურებთ TV პირველს, რომ ნიუსებზე საქმის კურსში იყო დანარჩენი, რაც რაღაც წიგნები მაქვს შემოტანილი ჩემი და სახელად ბიბლიოთეკა არის და 80% დროის არის კითხვა და ფიქრი. ის რომ ადამიანებს ციხეში ურტყავდნენ, მე ვიცოდი. ვინ არის მეთქი ბიჭო? არ ვიცი. ვინ არის? და ჩემგან ყველა მიცოდა. ფეხებით ჩამომკიდებდნენ რეშკაზე და მირტყავდნენ დუბინკებს. ბევრჯერ ყოფილა ცხვირიდან, ყურებიდან, პირიდან წამომსვლია სისხლი. ესეთი სიტყვებიც მსმენია ჩემს მიმართ. დააფსით ამის დედა ედო. ვინც შედიოდა ციხეში, იმათ რო ურტყავდნენ. ისევე როგორც ის რომ საკნებში ვიღაცა თუ დაილაპარაკებდა, შემოდიოდნენ და ვიღაცებს სცემდნენ. ხმა და ჩემ შეგნები ყოველ დღეს. მე ეს ვიცოდი. იცოდით ეს არ იყო პრობლემა. ვიცოდი. მოკიდეს ხელი ჯიგავ-ჯიგავით და დამაწვინეს მაცივარში. მიცვალებულები იყვნენ პირველი, მეორეზე და მესამეზე მე ვიწექი. იქ დაახლოებით ალბათ ერთი საათ ნახევარი გამაჩერეს. ესენი იდგნენ კარეთან და იცინოდნენ. მე ვიცოდი. გამოიღე ბიჭო. გამოიღე. შემოტრიალდი ადექი, გასწორდი. შემოტრიალდი გასწორდი, მოწიე ახლა. მოწიე. მოწიე ახლა სიგარეტი. მე ეს ვიცოდი. იცოდით ეს არ იყო პრობლემა. ვიცოდი.